1995 წელში მოკალაკე და კავშირს მიმართა უთხარი. ეს წერია იმ წიგნში, ბროშურაში მე რომელიც გადავეცი ბატონ შევარნაძეს ლიკანში. იქაც მიწერია რომ უნდა ვიცოდეთ ქვეყანაში გამოვარჩიოთ პირველი. და წერ არაფერი არ გინდათ. მივხედოთ პირველ ეტაპზე ბორჯომს, წყალდუბოს, საირმეს, საერთოდ ბალნეოლოგიურ კურორტებს, ბახმაროს და ეს ლაშიჭალა და ესენი უნიკალური კურორტებია, ახტალა და რაღაცა კურსებშიც კი როგორი კურორტებია და მე მათ უთხარი რომ მე გაძლევთ ამის მაგალითს და წადით და ნახეთ ნუნისი. ეხლაც ვეუბნები მთელ საქართველოს, წადით და ნახეთ ნუნისი. მე დავიწყე ამით და უთხარი აი რომ იმდენად კარგი იყო გზარო გაეკეთებია სახელმწიფოს იაპონიაში ყველაზე მდიდარი კაცი მოდიოდა. უბრალოდ მას არ შეეძლო ვეთფრენი ვერ მოასწარით მაშინ ვეთფრენის საერთოდ და მაშინ დავწმუნდი იმას რომ რა დიდი რამე არის საქართველოსთვის ვთქვათ ის კურორტები მე რომელიც ჩამოვთვალე. ბორჯომში ვარ ჩვენ იმიტომ რომ მე თუ და ალბათ თუ მოსახლეობა ფიქრობს საქართველოს მომავალზე მე კი არ მჭირდება საქართველოს ვის იქნება კარგი რომ აი ეს გუნდი და ის ხალხი ვინც ვარ ჩვენ ერთად მოვიდეს საქართველოს პრეზიდენტად იმ თუნდაც იმის გამო რომ ჩვენ ვიცით რა არის პირველი მარტივ რამეს გეუბნებით წყალდუბოში ისვენებდა ყოველ წლიურად მარტო სანატორიუმებში 200000 კაცი 150000 200000 კაცი ისვენებდა ბორჯომში 600000 კაცი ისვენებდა წლის განმავლობაში ბორჯომში აი სანატორიუმებსა და ისე რომ ჩამოდიოდნენ აი რომ ჩვენ რომ ვეძახით ველურს რომ ვეძახით აი ისე რომ მოდიოდნენ აი ეს ასეთივეს აღწევდა წყალდუბოში აი ჩემი გათვლით 500 მილიონია საჭირო იმისთვის რომ საქართველოს 100 ბალნეო კურორტი მოწესრიგდეს აი მაგალითად კურსებს ჭირდება 300 მილიონი 3 მილიონად ასე იგი სასტუმროც კეთდება 100 კაცზე და 10000 კაც მიიღებს წლის განმავლობაში 10000 კაც თითოეული რომ დახარჯავს როგორც მინიმუმ ყველაფერში რო ავიანგარიშოთ ესე იგი აქ ცხოვრება საჭმელი სასმელი რაღაც და ასე შემდგომ ეს ყველაფერი არის აი რომ გადაამრავლოთ $3000 დახარჯავს თითოეული ნახეთ ახლა 10000 კაცი გადაამრავლეთ 3 მილიონზე რა თანხაზია ლაპარაკი ერთი პატარა კურორტი წყალდუბოსათვის ახლა წარმოვიდგინეთ საქართველოში ჩემი გათვლით 5 წლის შემდგომ პროგრამა შედის 40%-ით მოქმედებაში და პირველ ეტაპზე 2-3 მილიონი ადამიანი ისვენებს ბალნეო კურორტებზე საქართველოში. 2-3 მილიონი ადამიანი ეს არის, ესე იგი, ვიმეორებ, ესე იგი 6 მილიარდი თანხებში, რაც დაიხარჯება, იმიტომ რომ კურორტზე რომ მოდის სხვა თანხას ხარჯავს. რომელ მარიხუანაზეა ბატონებო საუბარი? თანაც ეს ნახეთ რას წყვეც ეს საკითხი, ნახეთ რას წყვეც ეს საკითხი. მე ამიტომ მინდა ეს ყველამ გაიგო ჩვენ რა კონკრეტული პროგრამებით მოდივართ ვიღაცა მეტყვის ეხლა ეს პრეზიდენტს არ ეხება მე ამას თელ საქართველოს რო ვეტყვი რომ ესეთი პროგრამა არსებობს თუ ის თავრობა ამას არ დაუჭერს ხალხს იმ თავრობას გადავაყენებთ ხოლმე თელ საქართველო იქნება ჩემთან რა თუნდა ამას საუბარი ეხლა ეს ხო ელემენტარულია და მარტივია რა საუბარს მიწყებენ ესენი ვერ გამიგია მე რაზე ლაპარაკობენ ესე იგი ვიმეორებ 15 წლის შემდგომ 10 მილიონზე ადის მარტო ბალნეო კურორტებზე დამსვენებელთა რაოდენობა ეს არის 30 მილიარდი ბატონებო რომელიც შემოდის რას ნიშნავს ეს ფული ეს ნიშნავს რომ ჩვენ უნდა ვთქვათ აი ესე პირდაპირ რადგან საქართველოსდან წავიდნენ ამ ხალხს სჭირდება მაღალი მომსახურეობა მაღალი დონის მომსახურეობა ვინც წავიდა უცხოეთში და მათ უკვე აქვთ გამოცდილება იმისა რომ მსახურებდნენ ოჯახებში ემსახურებოდნენ მოხუცი რაღაცა სასტუმროებში რაღაც და შემდგომ გამოცდილება მიიღეს ჩვენ შეგვიძლია რომ 30000 კაცი მარტო ამ პროგრამით დავაბრუნოთ საქართველოში. ეხლა წარმოიდგინეთ ადგილობრივი 30000 ნახევარი ნახევარზე. ესე იგი წარმოიდგინეთ 10 მილიონი ადამიანი 15 წლის შემდგომ რომ მოდის, რას ნიშნავს ეს ჩვენი სოფლის მეურნეობისათვის? ეს არის ფეხზე დაყენება ყველაფრის. რამდენი სამუშაო ადგილი? მე გითხარი თქვენი ერთი პროექტი, ერთი პროგრამა. რატო ვარ ჩვენ აქ? ასეთი პროგრამები გვაქვს ჩვენ ახალგაზრდობასთან დაკავშირებით. ასეთი პროგრამები გვაქვს საპენსიო საქმესთან დაკავშირებით. მე არ მინდა ახლა დეტალებში შევიდე რა შეკითხვებიც გექნება თქვენ. მზად ვარ უპასუხო ამას, მაგრამ ვიმეორებ, საქართველოს ინტელექტუალური პოტენციალი არის უდიდესი ჯერ კიდევ. საქართველოს ბუნებრივი პოტენციალი არის ჯერ კიდევ უდიდესი. თქვენი მინდა იცოდეთ, რომ ეს ბორჯომის წყალი იყო მთელი ქვეყნის საკუთრება. აი ძალიან ბევრმა ქვეყანამ რა გააკეთა? არ გაყიდა ჩვენ ბორჯომში, როგორ შეიძლება და ბორჯომის წყლის გაყიდვა. ნახეთ რა ხდება სასტუმროებში, იყიდა კერძო პირმა და სანატორიუმს არ აძლევს წყალს. და ის იმაში ორლარს ახთევინებს შესასვლელში
რო შევიდეს ადამიანი, ვინ წამოვა ბატონებო აქ? მე მინდა გითხრათ რომ ვიდრე ამ გადაწყვეტილებაზე მუშაობდი, მე წავედი ბადენ-ბადენში. რატომ წავედი ბადენ-ბადენში? ერთ დროულად გაკეთდა რამდენიმე კურორტი. ბადენ-ბადენი, ბორჯომი, წყალტუბოარი ერთი დროის კურორტები. ვინც ამ საქმეზე ფიქრობდა მაშინ მსოფლიოში, მათ მიაჩნდათ რომ ბორჯომი და ბადენ-ბადენი უნდა ყოფილიყო, აი როგორც იტყვიან, აი ორი დიდი, ერთი იქეთ გერმანიაში და მეორე საქართველოში. ეს ძალიან დიდი პოზიცია ჰქონდათ გერმანელებს მაშინ. ბადენ-ბადენი არის გაბწკინებული უკეთეს ქალაქს გერმანიაში ვერ ნახა. ბადენ-ბადენი არის უმდიდრესი ქალაქი. ბადენ-ბადენში წლის განმავლობაში ჩადის 4 მილიონი ადამიანი ისვენებს იქ. ანუ ისინი ამბობდნენ ბადენ-ბადენ ჯობია ბორჯომიო, იმიტომ რომ აქ არის ბუნება საოცარი, ამის მიათედი არა აქვს ბადენ-ბადენს. და ბადენ-ბადენი არის დღეს ასეთი დიდი კურორტი და ბორჯომში როგორ მდგომარეობაში ვარ ჩვენ. აი ეს მინდა რომ შეადარონ და ნახონ, ერთდროულად გაკეთდა. ეს არ არის მარტო ამ ხელისუფლების ბრალი. მე გითხარით რომ მოქალაქეთა კავშირი იყო მაშინ, დღევანდელ ხელისუფლებასაც ვეუბნები ამას, იმის წინა ხელისუფლებასაც ვეუბნები სააკაშვილს და იმის წინა ხელისუფლებასაც ვეუბნებოდი ბატონ შევარნაძეს, რომ დაიწყეთ, მიხედეთ აი ამ დიდ კურორტებს. მე არ ვიყავი ბათუმში იმდენი დიდი ფულის დახარჯვის მომხრე, იგი სამრეწველო ქალაქი უნდა ყოფილიყო, მე ვამბობდი იმ წიგში მიწერია კობულეთი. მიხედეთ კობულეთს, ეს არის უმნიშვნელოვანეს, დღესაც ამაზეზე ვარ. ასე უნდა წავიდეს დამსვენებელი გაცილებით მეტი მოვა იმ კურორტებზე, რომელზეც ჩვენ ლაპარაკობთ, ვიდრე ვთქვათ აი იქ, რომელზეც ხანდახან ძალიან დიდ თანხებს ხარჯავთ და რაღაც წარმოუდგენლად ესეთი შემდგომი. ჩვენ რატომ ვართ ბორჯომში კიდე მინდა გითხრათ, რომ მე ვიყავი ერთ-ერთი ინიციატორი იმისა, რასაც ჰქვია ბორჯომი ხარაგაულის პარკი. ეს გერმანელებმა გააკეთეს 2001 წელში ბორჯომში. ამიტომ ვარ დღეს აქ, ხელი მოეწერა გერმანელებსა და საქართველოს, გერმანიისა და საქართველოს ხელისუფლებას შორის, მინისტრები და ვიცე-პრემიერი იყო, ვიცე-კანცლერი იყო ჩამოსული, მოეწერა ხელი ბორჯომში, ლიკანში, იმას რომ გერმანია იღებდა პასუხისგებლობას ბორჯომი ხარაგაულის პარკზე, მოაწესრიგებდა, უდიდეს თანხებს ჩადებდა. ეს იქნებოდა საჩუქარი ქვეყნისთვის. თუ ქვეყანა არ გაყიდიდა ტყეებს, არ გაყიდიდა მიწებს და გააგრძელებდა, გარკვეული 10 წელი იყო მე მგონი, გააგრძელებდა 10 წლის შემდგომ იგივე პროექტს, რაც ჰქონდა გერმანელებს. ჩვენმა ხელისუფლებამ ეს არ გააკეთა და ამიტომ გერმანელებმა თაი პუნქტი წერია, თუ ამას არ გააკეთებ, ის ფული გედებათ ვალში. ვალი დავიდეთ ჩვენ მილიონები და არა 1 და 2, ათეულობით. მე მგონი ასეულობით მილიონია, რომელიც დავიდეთ ჩვენ ვალად. აი ნაცვლად იმის არ გერმანელებმა უკეთესი რამე გიყიდეთ, ტყე არ გაყიდოთო. ბუნებრივი სიმდიდრეები არ გაყიდოთო, თქვენ გვერდით ვართო, გავაკეთოთ ისეთი რამ, რომ აგერ საოცარი რამეები გააკეთეს ბორჯომი ხარაგაულის პარკში. ქუთაისში აწყობილი მანქანით ავდიოდი მე იქ 2000 წლიდან, ავდივარ ყოველ 19 აგვისტოს, ფერისცვალება დღეს, ავდივარ კინის ჯვარზე. ანდრია პირველ წოდებულმა, სვიმონ კანალელმა მათათასთან ერთად კინის ჯვარი აღმართეს. ეს ბიბლიური ადგილია და ჩვენ გვინდოდა რომ სწორედ აი 2003 წელში მივიღეთ ეს დიდი გადაწყვეტილება, რაც დაიწყო 2000 წლიდან, იმის შემდგომ აი ეხლაც ვიყავით. ეხლა სამხიდიანი მანქანით ვერავედით, მაშინ ოდესაც სუბუქი მანქანით ავდიოდი მაშინ. აი რა უქენით ჩვენ იმას, რასაც ბიბლიური ქვია, და რა უქენით იმ ტყაპარკს, გაპარტახებულია ყველაფერი რაც ნახე იქ. მე ვიცი, აგერ ბატონი ზაურ ნაჭყებია, რომელიც და კალბატონი ლელა ებრალიძე, ჩვენ საინციატივო ჯგუფია ჩვენ და დიდი მადლობა მათ ამ განწყობისათვის, ამ დამოკიდებულებისათვის. მათ იციან რომ ერთხელ ჩვენ დავდივართ აი ესე ჩვეულებრივი ავტობუსით და რომ მივდივართ ქუთაისისკენ, ამოვიდა ერთ-ერთი ქალბატონი ბორჯომში და მოგვიყვა რა ხდება ლიკანის ტერიტორიაზე, მითხრა ის რაც ააშენა იმპერატორმა, იგი აღარ ადგება, პრეზიდენტ სასახლე აღარ ადგება, გაპარტახებულია ყველაფერიო. ну რაც იმ ქალბატონმა მოგიყვა ჩვენ, მე რომ ვკითხე ხებსაც ანალოგიურად დამიდასტურეს, რომ იქ არის საშინელი მდგომარეობა, მაშინ როდესაც თქვა აი ამის ყველაფრის როგორც გითხარით, ამის გაკეთება შეიძლებოდა. მე გითხარით თქვენ ერთი პროექტი, ერთი პროგრამა. ასეთი გვაქვს უამრავი. არავითარი პრობლემა ამ ქვეყანაში არ არის, რომ ჩვენ ვიცხოვროთ კარგად. ამას უნდა თავგანწირული კაცი, ამას უნდა კაცი, რომელიც ხალხთან იმუშავებს, რომელსაც უყვარს ხალხი და რომელიც ამბობს, რომ ქვეყნის პოლიტიკა უნდა ემყარებოდეს მეცნიერებას, მეცნიერულ აზრს უნდა მიდიოდეს წინ მეცნიერებაზე დაყრდნობით. პატივი უნდაც მეცნიერს, მოწონხარ თუ არ მოწონხარ, ამას მნიშვნელობა არ აქვს. ჩვენ ვთქვით ხმამაღლა, რომ შტაბები არ გვექნება. აი ჩვენ შტაბი არ აქვს,
ბორჯომში არ ვიცი აქ მე არავით არის штаბი არაფერი მე ვებზვი ამ штаბებს იმიტომ რომ ეს штаბები და კუჩა კუჩა რო დადიან აი ისინი არიან უბედურება აი რომ ადამიანებს იმას მიეცი ხმა ამას მიეცი ყიდულობენ ისინი უამრავ უდიდეს ფულს იღებენ იმ штаბებში ვინც არიან ვინც კუჩა კუჩა დადიან და ყიდიან ხალხის განწყობას და უნამუსო გახადეს ადამიანები აი ამათ მე ამას ვებზვი ყველაფერს აი ნახეთ თქვენ არ ვიცი ხა 1 ასეული და 2 ასეული და მეტი რო არის ვისაც შევხვდით დღეს და დაველაპარაკეთ 500 რა ნუ ის რაც გქონდა ჩვენ 1000 ცალი გქონდა წამოღებული და აღარ დაგვჭა უკვე ეს მასალა რაც დავარიგეთ სიგნი მივეცით ხა შო სახში მივიდეს წაიკითხოს მე მეუბნებოდნენ იმას რომ პატარა ფურცლები დავარიგოთ ამ პატარა ფურცლებზე დავწეროთ ტყვილი და მართალი უთხრა და არა ბატონებო ჩვენ სიყალბის წინ ამდე გვიწებთ ბრძოლას ხალხ შევთქვით ხელი ჩამოვარტვით ადამიანებთან სურათი გადავიღეთ ამათ პასუხი უნდა ვგოთ ვისაც მივეცით ეს ვისაც მივცემ ან ყველა შეუძლია მიიღოს ეს კოსტავას 6 ნომერში ჩვენ რაიონებშიც დავარიგებთ მივცემთ ამას ყველაფერს სიგნი შეუძლია წაიღოს და წაიკითხოს რა პროგრამით მოვდივართ ჩვენ ჩვენ მოვდივართ სუფთა ხელებით შიშველი ხელებით მოვდივართ სპელი გულით მოვდივართ სიმართლით მოვდივართ საქმის ცოდნით მოვდივართ როგორც იტყვიან ქართული ცნობიერებით და იმის ცოდნით რაც ხდება ეს პლანეტაზე და სად რა მდგომარეობაა ჩვენ ჩაკეტილი ხალხი არა ვარ ეს არის ჩვენი სიმდიდრე ეს არის ჩვენი სიძლიერე ამას ვეუბნებით ბორჯომს ამას ვეუბნებით თელ საქართველოს ბორჯომიდან არ ვიტიროთ მივიდეთ არჩევნებზე გარწმუნებთ მე თქვენ რომ არავით არის პრობლემა არა აქვს იმას რომ ქვეყანა შემცვალოთ და ვიმეორე მე მოვდივარ ძალიან ბევრ ადგილზე ვამბობ ამას ამბობს ყველა ადამიანი ვინც იზიარებს ჩვენ პოზიციას და ხმას მომცემს მე კიდე და ამით ვამთავრებ რომ მე მომხრებს არ ხვდები. მე ხვდები იმ ადამიანებს, ვისაც აქვს სხვა აზრი, ან აქვს შეკითხვა ჩვენთან. აი ასეთ ხალხს ხვდები და ვამბობ ერთ რამეს რომ მომხრები გავიდეთ ხალხში. გავიდეთ ხალხში. გავიდეთ, გავიტანოთ ეს აზრი. წაიღეთ უკვე ოფისიდან, ვის გიჭერთ ხარს, დაგვირეკეთ, წაიღეთ ეს მასალები, დაარიგეთ და ვიმუშავთ ცალ-ცალკე უნდა ვთქვა, მარტო გამ უნდა ვიომო, ყველა ასე უნდა ამბობდეს. ის ვისაც უნდა რომ სიკეთე იყოს ქვეყანაში, მაგრამ შევერთეთ გამარჯვებაში. ეს არის ჩვენი პოზიცია. მე დღეს აი აგერ ვინ შევიკრიბეთ ჩვენ, ჩვენ ის რაოდენობა ვართ ხალხის, ბორჯომელია თუ თქვათ სხვა დამცველებსაც ვერ შევხვდით ხა და ბორჯომელია თუ თქვათ ვართ სხვა ქალაქებიდან და რაიონებიდან, ჩვენ დღეს ყველა ბორჯომელი ვართ, ყველა ქუთაისელი ვართ, ყველა თბილისელი ვართ, ყველა ქართველი ვართ. არ არსებობს საქართველოში კუთხურობა.